რუსეთის ნაბიჯები არის მარცხისთვის განწირული. ამის შესახებ დავით უსუფაშვილმა ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებაზე კომენტარისას განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარე. პრეზიდენტის ინიციატივასაც გამოეხმაურა. ის მზად არის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მარგველაშვილის მიერ შეთავაზებულ კონსულტაციებში ჩაერთოს. საქართველოს მოსახლეობა, მოქალაქეებმა საჭიროა პარა და მტკიცედ განუცხადოთ ყველას, პირველ რიგში აგრესორს, რომ მისი ეს ნაბიჯები არის მარცხისთვის განწირული და რომ ჩვენ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები არასოდეს არ შევეგუებით იმას, რაც სურს რუსეთს. ჩვენ შევეგუებით მხოლოდ იმას, რაც სურს ჩვენს და რაც ენდომება აფხაზ ხალხს, როდესაც მათ ექნებათ თავიანთი სურვილის თავისუფლად გამოთქმის და აღსრულების შესაძლებლობა.